მადლობას გიხდით მოგზაურობისათვის. მოგეხსენებათ, რომ ჩვენს ქვეყანაში სხვა უამრავ პრობლემასთან ერთად არსებობს ტოტალური უმუშევრობის პრობლემა. Მე მინდა გითხრათ, რომ არც ერთმა სახელისუფლებო პარტიამ ან არ მოინდომა, ან ვერ გადაჭრა ეს პრობლემა. Უფრო მძიმდება სიტუაცია. Da, ჩვენ ჩავთვალეთ საჭირო დღეს აი ამ ბრიფინგის გამართვა. Ეს იგი უმუშევართა კავშირი შეიქმნა 2011 წელს სააკაშვილის რეჟიმის ყველაზე მძიმე პერიოდში. Ჩვენ არაერთხელ მივმართეთ მაშინ არსებულ ხელისუფლებას, მაგრამ როგორც მოსალოდნელი იყო, ნუ არავითარი რეაქცია და არავითარი პასუხი არ მივიღეთ. Აქვე მინდა გითხრათ, რომ ის აგვისტოში შექმნილი დასაქმების სახელმწიფოს მინისტრის აპარატი, ეს იყო მთლიანი ფიქცია და ყველაფერი იყო გაკეთებული აი წინა საარჩევნო პერიოდისთვის. Და როგორც წესია, ეს უმუშევართა პრობლემა, ეს არის კარტა, რომელიც თამაშდება წინა საარჩევნო პერიოდში. Ნეოლიბერალური პოლიტიკა, რომელსაც ატარებდა ნაციონალურმა მოძრაობამ, და სააკაშვილის რეჟიმი ნელ-ნელა გადაიზარდა ავტორიტარიზმში და შედეგად ჩვენ მივიღეთ ის ბანდიტური რეჟიმი, რომელიც დამარცხდა 1 ოქტომბერს. Მინდა გითხრათ, რომ წინა საარჩევნოდ მე მაქვს ქვედელობაში საპარლამენტო არჩევნები 2012 წლის. ჩვენმა ორგანიზაციამ აქტიურად დაუჭირა მხარე ქართულ ოცნებას, რადგან ვთვლიდით, რომ ოცნება ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით არის ერთადერთი რეალური ძალა, რომელიც შეძლებდა რეჟიმის დამარცხებას და ქვეყნის წორკურზე დაყენებას. ჩვენ ამ მაგაზე მეტიც გეტყვით, რომ გამოაცხადეთ მორატორიუმი ყველანაირ კრიტიკაზე და მივეცით საშუალება ახალ მთავრობას, რომ იმოქმედოს და გააკეთოს შესაბამისი რეფორმები. მაგრამ გავიდა უკვე 9 თვე და უკვე საკმარისი დრო გავიდა იმისათვის, რომ გადადგმულიყო რაღაც გარკვეული ნაბიჯები. Ჩვენ მოხსენით მორატორიუმი და დღეს ვაძლევთ ჩვენ თავს უფლებას, რომ შევაფასოთ მოვლენები. Ესე იგი, მინდა გითხრათ, რომ მივესალმებით იმ ნაბიჯებს, რაც გადადგა აი შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტრო, მე ვგულისხმობ სამედიცინო რეფორმას. Ჩვენ მივესალმებით განათლების სამინისტროს გადადგმულ ნაბიჯებს, უფასო სახელმძღვანელოები და უფასო სწავლება რამდენიმე სპეციალობაზე. Მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ორგანიზაციის მთავარი მიზანი დავითვალოთ უმუშევრების და გაჭირებული ხალხის უფლებები. Და რადგან აი ესეთი კარგი ნაბიჯები გადაიდგა, მით უმეტეს დიდ გაოცებას იწვევს ჩვენში შრომის კოდექსის ცვლილებების მიღების შეფერხება. Ყველაფერი ძალიან კარგად დაიწყო. საქართველოს მთავრობამ გააკეთა ინიციირება ძალიან კარგი დადებითი ცვლილებების. ჩვენ მივიღებდით მონაწილეობა კონსულტაციაში და მივესალმებოდით ამ ყველაფერს. მაგრამ 30 მაისის მერე ყველაფერი მკვეთრად შეიცვალა, კონცეპტუალურად შეიცვალა მიმართულება. Da, დღეს ისეთი თავარი მუხლები, რასაც ქვია, აი მე დავიკეთავ შრომითი ხელშეკრულება, სამუშაო დროის ხანძლიობაზე, განაკვეთური სამუშაო, შრომითი ხელშეკრულების შეწყვეტის საფუძვლები და წესი, აი ეს მუხლები HQ-ში დგება. Da, ჩვენ მივიღეთ სულ სხვა რამ და საოცარია, რომ ხალხის მიერ არჩეული პარლამენტი სამწუხაროდ იცავს რაღაც ბიზნესმენთა ვიწრო ჯგუფის ინტერესებს. Da, მე მგონი, რომ ამ ყველაფერზე საზოგადოებამ უნდა გააკეთოს შესაბამისი რეაქცია. Ეს დაუშვებელია, რადგან თუ მიღებული ცვლილებები შრომის კოდექსში არ იქნება სათანადოდ ევროპულ კონვენციებთან და დირექტივებთან, მაშინ ძალიან გაუჭირდება საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია და ჩვენ მივიღებთ უფრო დაძაბულ სოციალურ ფონდს. Ეხლა რაც შეეხებოდა შრომის კოდექსს, ეხლა რაც შეეხება უმუშევრობას. 2006 წლიდან საქართველოში ილახება საქართველოს მოქალაქეების ძალიან დიდი ნაწილის, მე უმუშევრები მყავს ხედველობაში, საკონსტიტუციო უფლებები. თქვენ შეგიძლიათ გადახედოთ 32 მუხლს, ჩვენი საქართველოს კონსტიტუციის 32 მუხლს. ესე იგი, მე ჩემი მხრიდან შემიძლია გითხრათ, რომ ესე იგი, არც უმუშევართა სტატუსი არ არის განსაზღვრული კანონით, არც უმუშევართა სტატუსის მინიჭების მეთოდიკა არ არის განსაზღვრული კანონით,
Da, arts și sabamisat aranaeri umușevarta șemțeoba an dahmareba. Eses daușvebelia. Sahamțifo munda aihus pasuhis gebloba sakutar mukalak ebze da auțileblat es sakitrebi unda gadațules. Upromețat ghetuit. Oriatas, gerki de oriatas orțels, sakartelus parlamentis mieri o ratificirebuli și romisa iertașorisa organizației otmus de merve convenția da aiam convenției se realizeba dresa țarhteba. Rac aris, ceni, aramarta ceni hedvit, aramitesia, es aris sa iertașorisa normebis zalien uheși darhueva. Ჩვენ ძალიან გახარებულები ვიყავით, როდესაც თებერვალში 2013 წლის თებერვალში განიმართა პრეზენტაცია სახელწოდებით დასაქმების სფეროში სახელმწიფო სტრატეგია 2013-2014 წლების სამოქმედო გეგმა, მაგრამ ამ საკითხის გადაწყვეტა და ამ სტრატეგიის რეალიზაცია რაღაც შორეულ პერსპექტივათა აქცეული. Ესე იგი, აი ახლა რომ გადავხედოთ არსებულ სიტუაციას, ჩვენ ვფიქრობთ, რომ უფრო აქტიურად უნდა დავიცვათ ჩვენი თანამოქალაქეების, ჩვენი კავშირის წევრების და არამარტო კავშირის წევრების, ზოგადად უმუშევრების უფლებები. Ჩვენ მივმართავთ პოლიტიკურ პარტიებს, მივმართავთ კერძოდ იმ პოლიტიკურ პარტიებს, ვისთანაც ჩვენ გვაქვს დადებული მემორანდუმი, ესენი არიან, ესე იგი, თავისუფალი საქართველო ლიდერი კახა კუკავა, სოციალ-დემოკრატების საქართველოს განვითარებისთვის ლიდერი მატვინ გიაშოშოლიანი, ლეიბორისტური პარტია ლიდერი შალვან ათელაშვილი, დემოკრატიული მოძრაობა თავისუფალი საქართველო ქალბატონ ნინო ბურჯანაძე და მოძრაობა თეთრები თემურ შეშეაშვილი. მივმართავთ არასამთავრობო სექტორს, დავდგეთ ერთად მოვიფიქროთ, როგორ ავიძულოთ ხელისუფლებას, რომ მიხედოს საკუთარ მოსახლეობას. ეხლა მე სიტყვას გადავცემ ბატონ დაჩი ჩიხლაძეს, ეს არის ჩვენი კავშირის წევრი, იურისტი. Da, აგიხსნით ბატონმა დაჩიმ, რა უფრო კონკრეტულ ხერხებს, იურიდიულ ბერკეტებს ჩვენ მივმართავთ აი ამ ყველაფრისთვის. კი ბატონ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის. Მინდა წარმოგიდგინოთ პირველი ნაბიჯი, რომლის გადადგმასაც აპირებს საქართველოს უმუშევართა კავშირი. პირველ რიგში ჩვენ გადავწყვიტეთ მიგვემართა შესაბამისი განცხადებით შრომის და ჯანმრთელობის სამინისტროსთვის, სადაც ვითხოვთ საჯარო ინფორმაციას. ესე იგი, განცხადება ჩამოყალიბებულია შემდეგნაირად. მოგეხსენებათ შრომის კოდექსის 54 მუხლით დაგევალათ რიგი ღონისძიებების ჩატარება. მათ შორის სოციალური დახმარების და დასაქმების სახელმწიფო სააგენტოს დებულების შემუშავება და დამტკიცება. კოდექსის ამოქმედებიდან 3 თვის ვადაში. შეგახსენებთ, ეს კოდექსი მიღებულია 2006 წელს. მეორე, უმუშევართა შემწეობებზე კოდექსის ამოქმედებამდე არსებული დავალიანებების დაფარვა. შემდეგი, უმუშევართა რეგისტრაცია და მათი დასაქმების ხელშემწყობი ღონისძიებების გატარების წესის დამტკიცება. ამავე წესით უნდა განსაზღვრულიყო უმუშევარი პირის სტატუსი და მასზე გასაცემი შემწეობის ოდენობა, რაც გარანტირებულია საქართველოს მოქალაქეებისთვის თვით კონსტიტუციით 32 მუხლი. სახელმწიფო ხელს უწყობს უმუშევრად დარჩენილი საქართველოს მოქალაქეს დასაქმებაში. საარსებო მინიმუმით უზრუნველყოფის პირობები და უმუშევრის სტატუსი განისაზღვრება კანონით. აი ეს არის ნიშანდობლივი ძალა. უნდა იყოს განსაზღვრული კანონით. ყოველივე აღნიშნულიდან გამომდინარე გთხოვთ, მოგვაწოდოთ სოციალური დახმარების და დასაქმების სახელმწიფო სააგენტოს დებულება. მეორე, ინფორმაცია საერთო თანხის ოდენობის შესახებ გაცემული უმუშევართა შემწეობებზე არსებული დავალიანებების დასაფარავად. და მესამე, უმუშევართა რეგისტრაციის და მათი დასაქმების ხელშემწყობი ღონისძიებების გატარების დამტკიცებული წესი. ბოლო, მოგეხსენებათ, SCP გაუქმდა. მის ბაზაზე ჩამოყალიბდა ახალი სიპი და ამ ესეც არის ჩვენი ბოლო მოთხოვნა, რომ სოციალური დახმარების და დასაქმების სახელმწიფო სააგენტოს უფლება მონაცვლის სოციალური სუბსიდიების სააგენტოს დებულება. ჩვენ გვაინტერესებს ჩავატაროთ შედარებითი ანალიზი ძველ დებულებას და ახალ დებულებას შორის, რა არის ამოღებული ახალ დებულებაში, რა არ არის ასახული ის, რაც იყო ძველში, ან რა არის ჩამატებული. Და ასევე ჩვენ გვინდა მოვთხოვოთ შესაბამის ორგანოებს, რათა გაწერილი იყოს კონკრეტული ვადები შესრულების. იმიტომ რომ ნებისმიერ კანონში თუ წერია ამგრძალავი ნორმა, რისი გაკეთება არ შეიძლება,
antu romelime pirs, juridiul pirs, am fizicul pirs, evaleba, ragaț concretul ikmede bizgaketeba, auțile blatunda i-o zdatgenili vadebi, ravada și unda muachtinos, am izgaketeba. Da, aseve, armuchtenis, șem trăuași, anu canonis, mothonis, dargovi, șem trăuași, unda i-o zdatgenili sancția. Ehla, martiv paralels, gavaule. Magalitat sisclis samartis codexit eria, rom, moparo arșeid leba. Mara tu moi parau, ragelis, es ara aceațerili, magalitat. Imok medeps es muhli, imușa webs. Gekit hebi tu bralotra? Ratkma unda ari mușa webs. Amitom, hovel concretul, șem tova și unda egos datgenili, samușa webis, chatarebis, vada, da sancția. Și să vam isatrom nebismier pirs, șezlos, gamuit hovos, nebismier sahamcipo dat sebule bidan, informația, tu. Verticalit, viz daet era, sabolo jamshi, am samushaoebis, shesruleba, es ganqopileba ikneba, tu ganqopilebis specialisti, amas ara ak mishneloba, da im vadashi tu verchaetia, is konkretuli tanamshromeli pasoxs unda agebdes, an tavisi khelpasit, an tavisi samsakhurit. Ai es aris chveni motkhovna, tsinamde shemtkhovashi araferi ar shesruldeba. Tu chaitsereba mkholod da mkholod rom es unda gaketdes. Magram tu ikve ar mieçera rom ai ar gaketebis shemtkhovashi ra moqveba amas es tu ar chaiçera mashin araferi ar gaketeba da araferi ar shesruldeba ra ai mis mokhsendeba amastan dakavshirebit madlob chekhsenebistvis kalbatono tamar chven vapirebt gegmashi gvaq qol shemtkhovashi ekhla gaachnia dasakmebis saministro razgvipasukhebs magram gegmashi gvaq chven shevitanot administratsiuli sarcheli sasamartloshi ქმედების განხორციელებაზე დაუყოვნებლივ რომ დაუყოვნებლივ იქნება მოთხოვნა სარჩელში მოგეხსენებათ სოციალურ საკითხებზე ბაჟის გადახდისაგან თავისუფლდება ნებისმიერი პირი და შემდგომში დამატებით მოგახსენებთ რა შედეგებს მივიღებთ ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ვიმეორებ სახელმწიფო დაცებულება ვალდებულია უზრუნველყოს ყველაფერი ის რაც დაწერილია შიდა კანონმდებლობაში ქვეყნის კანონმდებლობას გულისხმობ და ასევე რა კონვენციებს და რა საერთაშორისო აქტებზეა მიერთებული და ასევე სავალდებულოდ უნდა იყოს დაფიქსირებული შესაბამისად შიდა კანონმდებლობაში აი მოთხოვნების დარღვევისას რა მოხდება შესაბამისი საჯარო მოხელე საჯარო მოხელე, როცა გადმომიგდებს მე ქაღალდს და მეტყვის რომ თუ არ გაწყობსო, წადი სასამართლოში გაასაჩივრეო, დგება კითხვა, მაშინ შენ რა ხარ საჭირო, რაში იღებ ხელფასს? მე თუ შენ ყოველ სულელურ ნაბიჯზე სასამართლოში უნდა ვირბინო. აი ეს არის მთელი აზრი და არსი რა. Pasuhzia da mokidebuli, chven dges unda shevitanot ganzkhadeba saministroshi, mogekhseneba zogadi administratsiuli kodeksis me 40 mukhli dadgenili are pasuhis gatsemis vada 10 dge, akena gamdinare 10 dge chven davelodebit, davamatebt kide 3-4 dges, vinaidan sheleba postit gamogigzavnon me 10 dges da sanam postis pasuhi mova chvenamde 2-3 dge sheleba gavides, amis shemdeg chvens mier აქმული იქნება ან პასუხის არ გაცემა ან უარი თანაბრად ანუ უარი თუ გითხრეს ხო უარი იქნება და თუ პასუხი არ გაგვწეს ესეც უარად იქნება მიჩნეული ჩვენს მიერ და შევიტან სარჩელ სასამართლოში 7 წელიწადი კი არის ჯანდაცვაში ინტერვიუ შომის დეპარტამენტი მაგრამ აი ამ ჯანდა შომის ჯანდაცვაში დაზღვევის სამინისტროს ევალება ეს ყველაფერი და ესეც არის ჩაწერილი შომის კოდექსში 54 მუხლში არის გარდამავალი მუხლი სადაც დაევალა ამ სამინისტროს რომ ეს ყველაფერი გაკეთებულიყო მაგრამ სამწუხაროდ 7 წელია გასული და 7 წლის განმავლობაში საქართველოს მოქალაქეების საკონსტიტუციო უფლება ირღვევა ანუ არ არის განსაზღვრული კანონით უმუშევართა სტატუსის მინიჭების პირობები და უმუშევართა შემწეობა ან და სხვა სოციალური დახმარება. Და ეს ნონსენსია, რომ არ ვილაპარაკოთ უფრო მეტზე, იმიტომ რომ ეხლა აი თქვა როგორც უმუშევარი რამე სარჩელის შეტანა რომ და თქვა შევიტან სარჩელს სასამართლოში,
armiei de sasama floratom, imitor statusi arabi din sazorul. Anu mi-e la parapot, este tragața de romeni. Sakatul, andelul, arastelul. Turme, umușevai, sakatul, arastelul. Ai la rita și nevede. Da, e gari misa fete, pirulici. Mi-e la arbu la parapot. Da, sa cmebis politici, da, sa cmebis da, sa cmebis da, sa cmebis politica de romeni, este tragațelul, gereul, sakatul. Magram, pirulii ne-am digiari, da, sa cmebis. Helșetrobis șesaheb, umușevarta, da, sa cmebis helșetrobis șesaheb. Ce în goa, cred că m-am dat, ce în iti inda de bebi, romeli, sakmaut pozitiv uriari, ce mi azrit, e sahemci pozgan, aranaer subsidieps, armoit hous, ubralo caci ruari, neba imisarom, ganhorcieldes, eskme de bebi, magram raci eheba umușevrobis șemceobas. Șemceoba unda dainișnos, tundat simboluri. Tundat simboluri. Imitom rom sahamtsipos tviton unda gauchtes imis motivatsia, rom es tvirti rats shezleba male moishoros tavisi mkhrebidan. Tu gasagebat ulaparako, kho? Logika, akhom tu mixtis pul shemtseobas, esegi imis motivatsia gauchteba rom damasakno. Sahamtsipo valdebulebo unda aigos. Amas nishnabes neoliberaluri politikaze rom laparako, zustat es ari. Ro aranaeri valdebuleba artunda sahamtsipo sakutar mokhalakeebda. Ехла унда შეიცვალოს ეს ყველაფერი ისე როგორც თოლოს ჩვენი კონსტიტუცია იმიტომ რომ ჩვენ საკმაოდ კარგი სოციალური კონსტიტუცია გვაქვს უბრალოდ ჩვენ მას ვერ ვიყენებთ აი გარა ოდა ჩვენ გვაქვს ანუ პროექტი შემუშავებული რა ვიცი ახლა ჟურნალისტების მიერ იყო შარშან კარგად ეს ყველაფერი ანუ გავიდა ეთერში და არხებზე ანუ პროექტი რომელიც ინიცირებული იყო პარლამენტში მაგრამ იმის მერე რაც დიმიტრი ლოსტიპანიძე ინიცირება გაუკეთა ამ პლანო პროექტს იმის მერე დაიდო ეს ყველაფერი შორეულ თაროზე და არც არანაირი რეაგირება არც ძველი ხელისუფლებიდან არც ახალი ხელისუფლებიდან დიდი მადლობა დავით ჩიხლაძე და მარიო ვაშვილი